სტარდება ტრენინგები თხილის კულტურასთან დაკავშირებით, რომელიც ეხება უფრო თხილის აგროტექნიკას, გავრცელებულ ჯიშებს, მავნებელ დაავადებებს, თხილის კვებას. აგრეთვე სტარდება ცენტრალური საშუალებების ზოგად ასპექტებზე, როგორი ტიპის არსებობს, რას უნდა მიაქციონ ფერმერებმა ყურადღება, რას უნდა მიაქციონ ჩვენმა ესე ვთქვათ, მსმენელებმა ყურადღება, როგორ უნდა გამოთონოს საკვები დოზები, როგორ უნდა გამოთონოს სასურველი კონცენტრაცია, სხვადასხვა პრეპარატებისა, როგორ უნდა დაიცვან თავი, როგორ უნდა მოხდეს მათი ტრანსპორტირება და ასე შემდეგ. ტრენინგის მსმენელები მიიღებენ სრულ ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, როგორ უნდა მოხდეს თბილის ბაღების შეფასება, რა არის არსებული პრობლემები, როგორ უნდა მოხდეს მათი გადაჭრა, რა იქნება შესაბამისი რეკომენდაციები ფერმერებისათვის, რათა მათ შეძლონ მაღალხარისხიანი პროდუქციის მიღება. ტრენინგის თემა საინტერესოა იმ კუთხით, რომ შეგვიძლია პრაქტიკაში გამოვიყენოთ კლიენტთან ურთიერთობაში, კონკრეტულად იმ თემაში, როდესაც კლიენტი საუბრობს თავისი თხილის ბიზნესის შესახებ, რამდენად რეალურია, რამდენად ჩახედულია კონკრეტულ საკითხებში, რამდენად იცის ყველაფერი თხილის ბიზნესის შესახებ, თხილის მოვლის შესახებ და ასე შემდეგ, და რამდენად მისი ბიზნესი შეესაბამება სტანდარტებს.